გირგვლიანის კვლელები ისე უნდა დარჩენ დაუსჯელები, მაშინ აი ვიღაც ის ადამიანები საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები ერთად დემოკრატიამ გადაწყვეტოს და სამართლიანობა არ შეში იყოს დაუშვათ? მომისმენე სამართლიანობის მომენტი პირველ რიგში უნდა ამოდის დემოკრატიიდან. იმიტომ რომ თუ არ არის დემოკრატია, იქნება სამართლიანობაც. რა თქმა უნდა, სააკაშვილს აქვს დაშვებული იმდენი დანაშაული. კონსტიტუციასთან ჩატარდა არჩევნები? მარტო არჩევნებზე არ არის, რომ ყველა ვარიანტში სამართლიანობა ითხოვს, რომ დასაჯელი უნდა დაისაჯოს. მაგრამ ეს უნდა მოხდეს დემოკრატიულ გარემოში. ეხლა იქ 65%-ს მიიღებს თუ რას მიიღებს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ პარლამენტში იქნება სხვა ჯგუფებით შესული. ანუ შენი გამოსავალი მაინც არის ისაც ხელისუფლება ეძახის რადიკალურ გამოსავალს, ხო? წავიდეს სააკაშვილი აუცილებლად უნდა გადადეს. არ ვიცი, მე ხან ნატრისალთან დაკავშირებით რა გითხრათ, მაგრამ გიორგის ვეცახები, ასე რომ მე მიფიქრე ამ გამოსავალზე, საერთოდ ზოგადად თქვათ, გადადგა ხელისუფლება, მოდი ესე ვთქვათ რა, მაშინ კიდე ცოტა სხვანაირად შევაბრუნოთ თემა თავი დავანებოთ ნატრისალზე სულელებს, რადგან იმედი არავინ მოგწევს არც არ გვიხდება. რა ხდება მერე? სადაც არ აქვს საზოგადოების დიდ ნაწილს პასუხი. აი, ბართ ჩვენ კი იმისთვის, რომ ნორმალურ ვითარებაში სამართლებრივ გარემოში ჩავატაროთ არჩევნები. ვინ ატარებს ამ არჩევნებს? ვინ იქნებიან ის ადამიანები? ვინ იქნება ის დროებითი კომიტეტი, თუ რა ვიცი, გიორგი როგორ დაარქვი? მართლობითი ჯგუფი აი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვა გიორგიმ, აი ეს არის სწორედ ის, რომ ძალიან კარგი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ესეთი რამ მოხდება მართლა და დაინიშნება ადამიანელი არჩევნები, ადამიანელი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები დაინიშნოს ერთ დღეს. და იმ ადამიანებმა, ვინც აი იმ დროებით კომიტეტებში იქნებიან ეგრეთ წოდებულში თუ კი ესეთ ნატრის თვალის წყალობით ახდა რომ რაღაც არ ვიცი როგორ შეიძლება ეს მოხდეს, მაგრამ აი მარჩევნებში რომელიც უნდა ჩატარდეს ვარი თქვენ მონაწილეობის მიღებაზე და საერთოდ ვარი თქვენ პოლიტიკაში დარჩენაზე და ეს ადამიანები ამ დროებით კომიტეტებში თუ იქნებიან რაღაცა საზოგადოების წარმომადგენლები და შეეულები რა ფორმით როგორ უნდა მოხდეს, ახლა მე შეიძლება რაღაცა ძალიან დიფანტაზიორე, მაგრამ ეს იქნება ძალიან კარგი. ეს ეს ფანტაზიორობა არ არის. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში, დაახლოებით 1 წელიწადში გამოჩნდება დაახლოებით იგივე რაოდენობის თუ არა, 1-5-6 პარტია აბსოლუტურად ახალი. რომელიც ითამაშებს აბსოლუტურად ახალ თამაშს. არა, სერიოზულად ვამბობ, იმიტომ რომ არის მოთხოვნილებები თუ საზოგადოება იზრდება და ვითარდება. და მაგალითად თუ რევანშიზმის თემა ნელ-ნელა არაპოპულარული ხდება. თუ შემოდის სხვა მიმართულებები. შესაბამისად, ჩნდება ვითარება იმისთვის, რომ შეიქმნას ახალი პარტიები. თუ დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი ოპოზიციის მიმართ არის პრეტენზია, რომ ისინი დისკრედიტირებულები არიან, ერთმა ვერ გააკეთა და მეორემ გააფუჭა, მაშინ ყველა ვარიანტში ჩნდება ახალი ბაზარი. და ამ ახალ ბაზარზე მოდიან ახალი ადამიანები. ახალი ადამიანები ისინი, რომლებიც საზოგადოებაში არიან, მაგრამ იმის გამო, რომ PR მანქანამ, პროპაგანდის მანქანამ ამუყარა სხვები დანარჩენები და დატოვა მარტო ეს მოთამაშეები და მოწინააღმდეგე აი ეს ჯგუფი და სხვებს არავის არ აჩენს. მაშინ თუ ეს ორივე დისკრედიტირებულია, ის ადამიანები ეცდებიან ახალი პარტიების შექმნა. კარგი, ბაგუ შენს და ვამთავრებს და უსაურე, მაგრამ 2 საათამდე ვივართ უკვე ისეთ საათს არავინ არ აქვს. ისეთი კამერები რო არ გაქვს, გონია რომ არის მიხარ და მაუბრობ და რაღაცა. რაც შეიძლება მე ხარ რაც მოვისმინე გამოცეს ეს დასკვნა რომ ნატრის თვალი უნდა დავნიშნოთ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. აი შეიძლება. აი ნატრის თვალი პირდაპირ უნდა ავიღოთ და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს დავდოთ. ისე ჩემაც რაც შეეხება მე თავიდანვე პათოსი დავიწყე და უფრო თქვი თავიდანვე რომ მე უფრო აქეთ გავამახვილე ყურადღებას, იმიტომ რომ შეიძლება ჩემს რაღაცებს ფიქრობდი, მაგრამ ჩემთვის არ ვაძლევ უფლებას რომ თქვა ესეთ რაღაცები, რაც არ მიმაჩნია თავი კომპეტენტურად. მე რომ ჩემს ფიქრობ, ეგ სხვა ამბავია რა. მე მაინც უფრო გავაკეთებდი აქცენტს იმაზე, რომ ადამიანებს დაუბრუნდეთ ადამიანობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ არა ადამიანობას ხედავ დღეს საქართველოს, რომელსაც საერთოდ არაფერი არ აქვს პოლიტიკასთან, ეს არის არა ადამიანობისგან მოხატულებები და არა დაუშვათ იმის მომხრეობის და ამის ხა თქვათ გია გაჩეჩილაძე გადახდა იქ პოლიციის სამმართველოს ეზოში ცემეს, დაუშვათ. ну ის აზრი რომ ცესა რა ქვია რატო არ მოკლეს გამიგია ესეთი ბევრისგან რომ აბა რა ეგონა
და ესეთი მიდგომა, ეს არის არაადამიანობა. ხა ის მართალი იყო, კანონი და არ დაარღვია თუ რა იყო თუ როგორ იყო, ეს მიდგომა რომ აღარა ეგონა და რატო არ მოკლეს და რაღაცა. ელემენტარულად არაადამიანობა იმას უჭერ ხარ სხვა. მე ამიტომ ვისურვებდი, ხა იგივე მე მაგალითად ორი წუთი მაქვს. მაგალითად ირაკლი კორძაია ატომის ლიდერი არის ჩემი მეგობარი ძველი ტელევიზიის კიბებთან მოხვდი შემთხვევით და დავინახე რომ ვიღაც პოლიციელებმა ეს ირაკლი კორძაია დააგორეს კი ვიღაც 20 ბავშვთან ერთად იყო მისულ რაღაც ფიშტოკებს უსწრებდნენ იქა ეს თენგოს ამბავი რო იყო რა გიგამახარა ძალიან მახვილგონიერი აქცია იყო თენგო ნუ არ ვიცი ყოველთვის შემთხვევით გავიარე და დავინახე რომ დააგორეს კიბებიდან ეს კაცი რაღაც წამოდგა გლისუნს წამოიწია გლისუნს მივედი უბრალოდ ავაყენე ხელი ჩამორთმე ეს ხო კანა ხო არაფერი გიჭირს ირაკლი რაღაცა სულ მაინტერესებდა ხა მე ის იმ წუთში რატომ იყო ხო მეგობარი იყო კიბის თავზე იდგა მეორე ჩემი მეგობარი გიაჭანტურია რომელთან წავედი ასევე ხელი ჩამოვარდი არ ავახარავშვები და უბრალოდ ჩემი აზრი გამოვთქვი რომ მე მგონი ეს ახლა 20 ბავშვს 500 პოლიციელი გამოიგდა არ არის სწორი ამ დროს მოდის ვიღაც პოლიციელი და მეუბნება რომ შენ იმათთან ერთად მოხვედიო იმათთან ერთად ხარო თუ იმ რაღაცა არა ვარ მეთქი აბა ხელატო ჩამოვარდიო მეგობარია მეთქი მოხარ ჩამოვარდი მეთქი რა აიო ესე იგი ანუ წავიდა იმაზე ლაპარაკი რომ რაც არ უნდა ჩემი მეგობარი იყოს ის არის ცუდი რატომია რაღაცა მე არც ის მაინტერესებს ის რა გიგამახარაშვილიც არის ჩემი მეგობარი ვიცნობ ძალიან ახლოს და ძალიან მე სხვაღარიშილი არ მინახე ამ ბოლო დროს ყოველ შემთხვევაში კაი ტიპად ვიცნობ ამ ადამიანს გიგამახარაშვილს ასევე ირაკლი კორძაიას ასევე გიაჭანტურიას ანუ აი ამ სამკუთხედში მოვყევი რა და ფაქტობრივად მე დღეს უმთავრეს პრობლემად ქართულ საზოგადოებაში მიმაჩნია ისევ ეს არაადამიანური ელემენტების გამოცემა. იგივე ხა როცა ხედავ რომ ხელისუფლების მხრიდან რო ვთქვა, ხა ხედავ რომ რობერტ სტურუა, იგივე ოთარ მეღვინეთუხუცესი, იგივე ჭაბუა ამირეჯიბი ამბობენ რომ დაიცავი საქართველოს. შენ ის კი არ უნდა თქვა რომ ანუ მინდა რომ ესეთი ადამიანური მიდგომა გაჩნდეს რომ რა ხან ეს ადამიანები ამბობენ რომ დაიცავი საქართველოს ეგ რაღაც ჭირს ამ საქართველოს დასაცავი მოდი ესე გაიაზრე და ეცადე რომ მიხდე ხო აი გაიაზრო რა ჭირს რა ხდება საიმისო ეხლა ვინმე თქვის მე რომ იმას რობიკოს ტურუას უნდა ხელისუფლებაში მოსვლა და იმიტომ იგზის ამ ჭაბუ ამირეჯიბს ანუ მე მინდა რომ და იგივე ვამბობ რომ არ იყოს პასუხი ნურას უკაცრავად და არ იყოს პასუხი შენჯინაზე არის და იგივე ვამბობ ამას უსვამ ხალხს რომ არაადამიანობის ელემენტები იზრდება რაც არის ალბათ უფრო მთავრობის პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ის არის, იმიტომ კი არა რომ თემდაყოლდება და იმიტომ რომ არა, იმიტომ კი არა რომ ისინი უფრო ცუდი ტიპები არიან და იმიტომ რომ ისინი მთავრობა არის. და უფრო მეტ პასუხისმგებლობა. ირიქით რომ იყოს რომ თქვა ესენი ლევან გაჩიჩილაძე იყოს მთავრობა, მაშინ ლევან გაჩიჩილაძეს მეტ პასუხს მოთხოვს. მადლობა ყველას, მე ალბათ პატარა დეტალს ვიტყვი ალბათ, ეს ყველაფერი მაშინ დადგება ეს ჩემთვის, როდესაც თითოეული ადამიანის, რა ვიცი, პირადი კეთილდღეობა, წინსვლა, საზოგადოებაში შედგომა, ღირსების დაცვა არ იქნება დამოკიდებული იმაზე, რომელ პარტიაშია გაერთიანებული ან საწყავს სახლობელი. თუ ეს დრო დადგება, რომ შენ პროფესიონალიზმზე, შენს მონაცემებზე, შენს შესაძლებლობებზე, იღბალზე იქნება ეს დამოკიდებული და არა იმაზე, რომელ კონკრეტულ პარტიას როდის მიუტანა კოკა-კოლა მიტინგის დროს, ხო? მაშინ ყველაფერი იქნება ბევრად უკეთესად და ეს ამბავი სხვადასხვა ჩემიანი ძებნა რომ არ დაეწყო მიხეილ სააკაშვილს და იმაზე იფიქრა ქვეყანა როგორც არ ემართა ხო შეიძლება ამდენი ფული ვერ ეშოვა იმ ხელისუფლებას რომელსაც ახლა ეშოვა თავისთვის მაგრამ ეს ამდენი ფულის ნერავი და რა შეჭირდება იმ დრო ერთიღაც ვერ მოიხმარ და აი რა ვიცი რაღაც არ მგონია რომ ეს მნიშვნელოვანი ის ხვალია კაცო და უცებ მენა დაამთავრე რომ გამოგვივიდეს სირიიკალ ხინიაკა კათოლიკა ბულიაკა და დავამთავრე ხალხ დინავს უკვე კიდევ ერთხელ მოუყურებელს რომ ჩვენთან ეს ამასობაში გამწვანდა ჩვენთან ერთ-ერთი იყო ბაკურ სვანიძე საკანში დღეს იყო ბაკურ სვანიძე ფარული კამერის ავტორი და საკმარისი ავტორი გიორგი უძილაური ახალი თაობიდან ბაიაცანავა პალიტრიდან ყველა სიახლის და პალიტრის ხელმძღვანელი და მე ლუბა ელიაშვილი ჟურნალისტი ათაიდა ეს ხალხი რაზე ილაპარაკა ზაღმა ხო ბოლოს დუდუნაზობა ყველას და დაამთავრე და დილას გეტყვის თუ ეს ყველაფერი გამწვანა